Zogadat nishnavs tsors vakes. Ko rats ar sheimchneva ara nai. Ager ara vro da. Nu shigadashi kho aris es. Oke. Mosakhleoba? Sanden. Mosakhleoba ofisialurad aris akhlo 125 komli aris registrirebuli, tomsa realurad ikneba ase 80 obat meti ar ikneba. Nakra shedgeba, anu 11 temisagan denobash. Ахлада ахла ჩვენ სადაც მივდივართ აქ მაქით არის ძველი სოფლები. როგორც გავიგე მოკლედ ნაკლებად შესწავლილი კუთხე არის. კი, ნაკლებად არის შესწავლილი. ანუ ახაურობა როგორც ასეთი შესწავლილი არ არის და არის ასე თქვა ტურიზმი არ არის განვითარებული. რადგან შესაბამისი ხელშეწყობა არ არის. ეს არის ჩვენი სტუმრობა სვანეთში. დაიწყო მოგზაურობა სოფელი ნაკრადან. ხო, ავიაროთ და თან ეს გალავნამდე ავიდეთ. ბატონი ლევან ქალდანი სპორტსმენი შეხედეთ. ეს არის გამოთლილი ქვები. აი რო ამოვთხრით, არის კირით არის ეს ყველაფერი შევსებული, დამაგრებული. აი ეს მიყვება გარშემო, მაგრამ რახან ზემოდან ძირითადი მას არის იქით გადანგრეული. ეს ამოთხარეთ? ეს არ მახლა. აი ახლა ეს რამოდენიმე მრავალი საუკუნე არის ასე დანგრეული არის და ზემოდან აი ამ ხელა ხეები რო არის გადაფარული აქვს, აი ფოთლებს, ნეშომპალა არის ზემოდან გადაკული, თორა იწყება. გათხრა რომ დაიწყო არის ვაფშე ძირიდან. არისიდან წამოსული არის თელი. ხო, ეს არის დანგრეული არის და არის ყველაფერი მასა ჩასული აქ. უბრალოდ ახლა ეს აი აგერაც ნახეთ. კირი ხო? კირი არის. ნაგებობა აგერ გამოთლილი არის ხები ახლა სადაც პეხიდია, აი აქედან იწყება პირდაპირ. ეგვიპტე უკვე, აგერ რომელი ეგვიპტე კაი გავიგეთ, მაგრამ გეგონება ბაბილონი დაინგრაო. ხო. ხო, სხვათაშორის გაგებული მაქვს, რომ სვანეთში არის აი ეხლა სადაც გავართ, ომის დროინდელი აი ეს. კი. თავის ქალები, ხმლები, შეიძლება იარაღიც იპოვონ, შეიძლება ფარიც ვიპოვოთ, ამიტომ მოუძებნოთ რა. კი, ძალიან შვილდის ისრები არის ნაპოვნი აქ ჩვენგან აი ახლა პირველს რო გადავალთ. არის ეს ძველი უკვე დამდნარი არის აქტიურად უკვე. ხო, შეჭმული რაც. ხო, შეჭმული არის, აი ჟანგისგან შეჭმული არის, ესეთი ისრები არის. აი ორი სახეა ბიჭო. ჰა? აი, როგორ მაინტერესებს. აა, თან როგორ არის, ყველაფერი აი გამოთლილი არის. აი ასეთი ძირძველი ისტორია გაგვაჩნია. ეხლა ამოვედით ყველაზე.
ერთ-ერთ მაღალ ადგილზე, როგორც ეონოვი თქვა და ერთი ორი სიტყვით ვალდოს ამ სილამაზეს რა ქვია, რა ადგილზე რა სამიგივარი. ახლა ჩვენ ამოვედით ლაკითანოში. აქ არის სამწყნსო კაროები არის, აი როგორც შედავთ. არის სხვათაშორის ეს ადგილი არის ნაომარი. ლაკილაო ზოგადად არის საკივარი, სატკივარი, საკივარი. და აი მომიანობის პერიოდში სვაიმენა კივილის ხმა გაისმოდა ვაკიდან და ექიდან არის შემორჩენილი და ხია დღეს ლაკითანავი სონორად. ახლა ჩვენ გადავიდეთ და აი უკანა მხარეს უნდა გადავიწიო, საიდან შეიძლება შესანიშნავი ხედები და აგერ ჩვენი ცხენებიც. როდესაც დაიგეგმა ჩვენი წამოსვლა სვანეთში, პირველ რიგში გამეხარდა იმიტომ, რომ მე თვითონ არ ვიყავი ნამყოფი და რაც მთავარია ჯგუფთან ერთად ამოსვლა მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ გაჩვენოთ სვანეთისგან. როდესაც წამოხვალთ, ერთ-ერთი პირველი სოფელი არის, საიდანაც მოხვდებით ამ არაჩვეულებრივ ადგილზე და გირჩევთ, რომ ამოხვიდეთ. ხო და ამოდით. Ну, ай, мен талинан, мали. Окей, ესეთ სილამაზე საბა სამე ნახავ? ესეთ სიახლოვეს. ო, ай, მე. აი, იქით არის აი დაბლამო ჩანს სოფელი, ეს არის თავრარი არის, უძველესი სოფელი არის, აი დასაბამი რო არავის არ ახსოვს, როდის გაჩნდა მან მოსახლეობა. იქით კიდე გვაქვს კიჩხუდაში, ისიც ნაკრის ერთეულში შედის სოფელი. ეს პატარა რაც ჩანს, ხო? ხო, ერთი მოსახლე ცხოვრობს ახლა ამჟამად მანდ. ერთი? ხო. მეორე, სასტრაფოდ, მეორე ჩამოდი. კომუნიკაცია სხვათაშორის, ანუ მაინც ისეა რა, ინტერნეტიც რაღაცნაირად დავინახეთ გზაში არის. კი, ყველაფერი არის. ერთი კომპანიის დადგმული და მნიშვნელოვანია წვდომა მთაში, ინტერნეტის, დენის, გაზი, წყალი. აქ რასაც ხედავთ არის მართლა შესანიშნავი პანორამა, იშლება თლიანად 360 გრადუსით. ახლა აქეთ არის მწვერვალი ცალგმოი, რომელიც ამჟამად ნისლებშია გახვეული. აქეთ არის იალბუზი, თუმცა ეს ნისლებშია სამწუხაროდ, იმედია დღის ბოლომდე გამოჩნდება და შევძლებთ ამ სილამაზეების დაფიქსირებას. ეს გაუგებრობა რა არის? ეს ცხენისა და ვირის გაუგებრობა არის. სახეზე ეთყობა ბიჭო რა კაცია. ვა გვინდა რა გარგია. ოპა, იცხეს, იცხეს. მაგარი ყვეც გაუგებრობა. ხუმრობა, ხუმრობაში, სიცილ, სიცილში. ცოტა. კომანდა. ყველაფერი საჭირო არის. აი ამ ადგილას რა მოხალაბა და ბუერი ხო არის კრიტიკაში. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩემთვის ამ ექსპედიციაში რაც აღმოჩნდა არის ის, რომ პირველი ჯგუფია, რომელიც ამოვიდა და სრულად აკეთებს ამ კუთხეზე ყველა, თითქმის ყველა ადგილს მივწვდით, სადაც ასე თქვა ტურისტული მარშრუტები დიდათ არ არის განვითარებული და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, რომ ნახოს ქართველმა, უცხოელმა და ზოგადად ნებისმიერმა ადამიანმა და ეს უნდა ვნახოთ. საოცრებაა მართლა, თან ულამაზესი მცენარეებია გარშემო და შეგიძლიათ ნახოთ. აუ შიგნით მე არ ჩავждები, ძმაო, ვიღას ტიპი ჩაჟდა. რამხელა არის? უკვე კარები აქვს მასერიალზე. კი ხარდა ხო? უნდა იცოდე არტისტობა ბიჭო. საგზალი რატო არ წამოიღეთ? აი ვიცი, ამხელა გზაზე თუ მგონი უნდა რომ წამოსულიყავ. მე მითხეს და კარცა არ ამით. კარჩი ყველაფერს ესაფუჭებს და მე მეუნებით რატო ეჭუმებიო.
სამანქანო გზა მოკლედ მოდის. ეხლა სადაც ვიმყოფებით ეს არის თაყვა. და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ეს გვაჩვენე ლევან და გვითხარი ერთ-ორი სიტყვით სადვართ, გარშემო რა ხდება. ება, როგორც ჩვენ ახსენე ვართ ახალ თაყვაზე, აგერ პირდაპირ ხედავთ მწერალ ცალგმელს. ამ მწერალზე ადრე იპოვეს რუსებმა გემის ნაწილები, რომელიც გადაიტანეს პირდაპირ აგედაბლარის სოფელი ფარი. ჩაიტანეს მან და არ გააჩეს და გადაიტანეს საქიდან. სამწუხაროდ ანალიზი არ ჩატარდა თუ რომელი საუკუნიდან არის შეიძლებოდა დადგენა, მაგრამ სამწუხაროდ დავკარგეთ ეგ მასალა და ახლა მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ და ვარაუდებზე დაყრდნობით რაღაც ერთიანი პროდუქტი შევქმნათ. მთლიანად მთელი გზის მანძილზე, სადაც აქ მოდიოდით, იყო ნანგრევები, რომელიც აბსოლუტურად პირდაპირ ნასახლარის საფუძველს გავს რა. იქ არ ამგონია რომ ეს რაღაცა ბუნებამ დაყარა. ანუ არის მოსაზრება რომ აქ მაცხოვრებელი იყო თუ საძოვრები და ასე ვთქვათ სხვა. კი, ანუ აგერ სამწყემსო კარვების იყო და არის დღესაც, ასევე არის ანუ ნაომარი ადგილებიც არის ზოგანეს ქვის კედელი საერთოდ თავდასხმის მოსაგირებლადაც გამოიყენებოდა და არის კიდე დაბლა, სადაც ვნახეთ, ჩვენ კიდე ვნახეთ დაბლა ნასახლარები, მან უკვე არის აი მოსახლეობა იყო და ახლა სამწუხაროდ ნანგრევები გაქვს შემორჩენილი. გემის ნაწილები აქ იპოვეს, ჩემი აზრით ცოტა საოცარია, ცოტა არა გასაოცარია, იმიტომ რომ რაღაცნაირად მგონია რომ შეიძლება კიდე უფრო დიდ ისტორიას მალავდეს ეს კუთხე, ვიდრე ჩვენ საერთოდ წარმოგვიდგენია, იმიტომ ყურადღება მისაქცევია. პირველი ოჯახია, სადაც გავჩერდით, წინდელიანების ოჯახი და რაც მთავარია, უნდა გავსიჯოთ ახლა სვანური, სვანეთის კუთხის დამახასიათებელი რამოდენიმე კერძი, რაზეც ვისაუბრეთ. ასე რომ მე უკვე ნახოთ, როგორი გამოგვივიდა. ჩვენი წინაპრები გვიკეთებდნენ ამას, თქვა წინათაობა, აი თაობებში ახლა თქვენ მე ამას ვინ მიყვება? არის ახალგაზრდა, ვინც ამას. კი, ახლა ყველა ჩვენ ტრადიციით რაც მოგყვება იქიდან ყველა აკეთებს, ყველა ოჯახი ამას. მე პირველად რო გავაკეთე კუბდარი, მეც არ გამომივიდა. ასევე სხვასაც არ გამოვა, იმიტომ რომ ყველაფერს უნდა თვალის ზომა, ხელის დამუშავება. და მე გავაკეთეთ ჩხატურა, ჭადით და ყველით ჩხატურა. ჩხატბრა? ჯერ ჩხატურა, ხო. ეს არის მჭადი გამომცხარი დაფშლი და იმაში ყველი და მე ეს ცხელდება იმაზე ცეცხლზე და ამონდის წუწა და გემრიელი და სასიამოვნო. დედა ჩემი მიკეთებდა ხოლმე ბავშვობაში და ბუჩა-ბუჩას ვეძახდა. აა, თქვენ ბუჩა-ბუჩას ჩაფშმი უკვე ბუჩა-ბუჩა. ვიკეთებდნენ კანაფის ხაჭაპურს. აი რა სასწაული იყო მაშინ, ეს კანაფი არ იყო ასეთ იმაში ხმარებაში იმისთვის, რასაც ახლა იყენებენ, არ იყენებდა არავინ. მარტო იყენებდით სამკურნალოდ, ზეც იყენებდით სამკურნალოდ და ვაცხობდით ხაჭაპურებს. აი ისეთი სასწაული, ისეთი სასიამოვნო, წვანე ზეთი რო ტივტივებდა ის სასწაული გემრიელი იყო, დედა ჩემი რო აკეთებდა, იმის მერე მე არ გამომივიდა და არ გამომივიდა რაც იყო. ო, არა, ისეთი ნამდვილად არ გამომივიდა და მე დრო გავიდა და სხვა რაღაცეებისთვის იყენებენ ეს კანაფს ხო და ჩვენთან მე სადმაქ ეხლა კან. ეს დღევანდელ არსებულ სიტუაციაში აქ რაც ხდება სოფელში, ეს თაობაზე მინდა რა კითხვა დავსვა, რომ რამდენად უჭირავს ამ თაობას, ჩემ თაობას გულისხმობ, აი თქვენგან გადმოცემული ეს ყველაფერი, არა მარტო კერძებს გულისხმობ, ტრადიციები, კულტურა. კი, ახლა ეს ახალგაზრდებს სხვათაშორის მოყვებათ ის ძველი ტრადიციები, რაც ჩვენს წინაპრებს ჰქონდათ. იმიტომ რომ ის უფრო გამჯდარი აქვთ ახლანდელ ახალგაზრდებს, რაც ძველ ტრადიციას მოყვება. ვიდრე ახლანდელი. ახლანდელი ახლა მე გულისხმობ ტაძარი.
ტაძრის კანონები, ეს ზიარება, აღსარება, სინანული, ასეთი რაღაცები არ უნდა ახალგაზრდებს და იმისი უფრო ჯერათ, რასაც ძველები ვაკეთებდით, ხო? ეს იქნება ლოცვები, ეს იქნება ტრადიციული დღესასწაულები, 12 დღესასწაულია წელიწადში ჩვენ სოფელში, 12 წარმოიდგინე და ყველა ამ დღესასწაულზე ეკვლება ხბოები, საკლავი. Да, миди сахалгазрдоба, гана тазарში მოდიან ისე როგორც იქ მიდიან, იმიტომ რომ იქ უფრო გართობა, უფრო დალევა თავისუფლება. იმისთვის მე ასე ვფიქრობ. Да, რა ვიცი, აბა, უფრო სიამოვნებაა, იმიტომ მიდის ხალხი და აქ ახლა ტაძარში უფრო ქალები თორე, როგორც ასეთი ახალგაზრდობა და მომაკაცები ძალიან უჭერთ. იმიტომ რომ ჩარჩენილები ვართ იმ ძველ დროში და იმ ტრადიციებში და იმისი უფრო გჯერა ვიდრე ახლანდელის ეს გჭირს სოფელში. ამიტომ რომ აუცილებელია ის ღმერთთან ახლო მყოფობა აუცილებელი. რიცი რა მაინტერესებს, ანუ ჩვენ ახლა გასაგებია რაღაცა საქმით ვართ, ჩამოსულები ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში რაღაც გამოგვივიდეს. ტურისტები აქ რამდენად ხშირად მოდიან ან ქართველი ან უცხოელი და ერთხელ მოვიდნენ შეიძლება ო პური ო ხშიაო. როგორ არ შეიძლება პურის მაგ ყელის მაგ ოღონდ ფულზე ვიყიდოთო და მე უთხარი ფულზე არა, ისე მობძანდით გაჭმევ, გასმევ თქვა და ისედაც მოგცემდა ფულზე არა თქვა და არა არა, მაშინო არ გვინდაო და სასტუმროში წავალთო. სასტუმროც მაგ თუ გინდა თქვა მე უთხარი და სასტუმროც გაუხარდათ. ხო, გაუხარდათ. სასტუმროში რომ მოვიდეთ ახლა თქვა, მოვედით მე და ჩემი მეგობარი და ორი ადამიანი. ხო. აი რა რა ხდება? დავრჩით, ავისვენეთ, ყובה. ხო. რა სტავაზოთ რა? რა ვიცი, აბა ძალიან ასიამოვნები წავიდნენ ის ტურისტები, რაც კი შემეძლო, ყველაფერი გაუკეთე, ყველაფერი გამოუტანე და თან გამიშალეს ტელეფონი და მეკითხებიან და ის სახლები მაჩვენებს, ვინც არის ოჯახის სასტუმროები, აი აქ ეს დევს და თქვენი სახლი რატო არ დევსო, მეუბნებიან. რატო არ აკეთებთო რეკლამას, რატო არ იმაშრებითო რომ ტურისტები მოიზიდოთო და რა ვიცი აბა, არ მოგვიფიქრებია დღემდე და დღე აწი ვფიქრობთ რაღაცას.
ხარ.